BMG ადამიანის ერთი პატარა ნაბიჯის და კაცობრიობის უზარმაზარი ნახტომის კვალდაკვალ ქართველი სტარტაპერების გუნდი სულ რამდენიმე თვის წინ დიდი მიზნისთვის ქვეყნის ფარგლებს გარეთ გაიჭრა. სახელიც ისტორიული შეარჩიეს და დიდი ხნის დამუშავებული იდეა აპოლონ 11-ის სახელით დაისტარტა. ნული ინვესტიცია და დიადი გეგმებით მთვარისკენ მიმავალ გზაზე სტარტაპ გუნდი ტიპისი დაჯილდოებისათვის შეყოვდნენ. შეჩერდნენ მეთქი ვერაფრით ვერ ვიტყვი და ამ გზაზე ადავნებული ნინი ლონგურაშვილის მოკლე სიუჟეტი უნდა ვნახოთ. რის შემდეგაც უკვე კოსმონავტ კონკურსანტებს სტუდიაში გავესაუბრებით. დღეს ასე იწყებენ მრგვალი მაგი და დღისგან რიგი იდეების სისრულეში მოყვანა და მსოფლიო რუქაზე ქვეყნების მონიშვნა, რომლებთანაც კონტაქტზე უნდა გავიდნენ. ეს აპოლოა, სრულად კი აპოლო 11. თავგადასავლების მოყვარულებით, სურვილებით, იდეებით და მიზნებით დახონძულული ახალგაზრდების თავშეყრის ადგილი. კომპანიის წარმატებაში ერთი და მთავარი იდეა დევს. აპოლოელები თავს კომპანიის ნაწილად გრძნობენ და არადაქირავებულ კადრებად. მსოფლიო რუქაზეც ამ დამოკიდებულებით მოინიშნეს თავები. მათ გვერდით არც აპოლო 11-ის მფრინავია და მით უმეტეს არც ნეილ ამსტრონგი, მაგრამ ბიჭებმა მათ გარეშეც არაჩვეულებრივად შეძლეს საქართველოდან კოსმოსში გაფრენა, ანუ მსოფლიოს დაპყრობა. დიდი ბრიტანეთი, გერმანია, საფრანგეთი, ესტონეთი, ესპანეთი და ამერიკა. აპოლოს ბიჭები ამ ქვეყნებს მოედნენ და კლაუდზე დაფუძნებულ სისტემურ უზრუნველყოფას თავაზობენ. გვინდოდა გვემუშავა ევროპულ ბაზარზე მთლიანად იმ საინტერესო პროექტებზე, რომელსაც ევროპა გვთავაზობს და გადავწყვიტეთ მე და ჩემმა მეგობარმა, რომ ეს ყველაფერი გავუკეთებინა საქართველოდან. ერთ წელიწადში ნული ინვესტიციით საქართველოდან მთვარისკენ შატლით პროგრამისტების გუნდი დაიძრა. მათ საჭირო დროს და საჭირო ადგილას აიღეს სტარტი და წარმატებასაც ასე. სწორი, დაფიქრებული, გათვლილი, კარგად გათვლილი და გამოცდილი ნაბიჯებით აღწევენ. ჩვენ ძირითადი კლიენტები არიან დიდი ბრიტანეთიდან და გერმანიიდან, თუმცა ყავს კლიენტები ასევე ესტონეთიდან, ესპანეთიდან. ძირითადი სფერო ჩვენი მოღვაწეობის არის ფინანსური სექტორი, აუქციონების სახლები, ფარმაცევტული კომპანიები, ასევე საქველმოქმედო ორგანიზაციები. აქ მუშაობა ბევრ დროს და ფიქრს მოითხოვს. კარგ პროგრამისტს კი კარგი დასვენება სჭირდება. თან ისე რომ არც სამსახურიდან გავიდეს და გონებაც სხვაგან გადართოს. ამიტომაც აპოლოს ბიჭებმა საკუთარ თავებს პინგ-პონგის მაგი და სათამაშო კონსოლი და მაგიდის ფეხბურთი აჩუქა. მოკლედ ასე, სანამ ილონ მასკის ტესლა დედამიწის გარშემო მილიონობით წლებს ფრენაში ატარებს, ამასობაში სინათლის სიჩქარით აპოლო 11-ის ბიჭები ჩვენებურ კოსმოსში გაიჭრნენ და ქვეყნების დაპყრობაც გადაწყვიტეს. აპოლო 11-ის გუნდი 20 კოსმონავტი წევრისგან შედგება. კომპანიის მიზანი კი ქართული ინტელექტუალური რესურსის უცხოურ ბაზარზე ექსპორტია. დღეს მხოლოდ ორი წევრი ყავს სტუდიაში, ზურა სეხნიაშვილი, აპოლო 11-ის დამფუძნებელი და ტექნიკური დირექტორი და ასევე ალექსანდრე ყამარაული, აპოლო 11-ის კლიენტებთან ურთიერთობის დეპარტამენტის უფროსი. მოგესალმებით. ხარია რომ ნახავთ ჩვენთან ერთად. ხარია რომ ხართ ჩვენთან ერთად. რატომ აპოლო 11? ხო, რაც შეეხება ჩვენს სახელს. მოგესალმებით, ახსენეთ კიდევაც რეპორტაჟში, აპოლო 11-ის მისია იყო პირველი, რომელმაც ადამიანი დასვა მთვარეზე და ჩვენ ვთვლით, რომ ჩვენი კომპანია არის ერთ-ერთი პირველი ჩვენ სფეროში, რომელიც მოღვაწეობს 100% არაქართულ მარკეტზე, უცხოურ მარკეტზე. მთლიანად ჩვენი კაპიტალი მოდის ევროპული დასავლური ბაზრიდან და უკვე საკმაოდ წარმატებას მიაღწიეთ ამ კუთხით. მოდით თავარ კითხვას გავცეთ პასუხი. რა არის აპოლო 11, გულისხმობ რაც გამოარჩევს მისი საქმიანობა სხვა ყველას მხრიდან ზურა, ანუ საუბარია ამ შემთხვევაში არა ჯერჯერობით თქვენს კონკურენტულ უპირატესობაზე, ამაზე ცოტა მოგვიანებით, მაგრამ ძირითადი საქმიანობა რა არის აპოლო 11-ის? აპოლო 11-ის პირველ რიგში მოგესალმებით, მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს. ძირითადი საქმიანობა აპოლო 11-ის არის cloud-based აპლიკაციები, მომსახურებით ევროპის სხვადასხვა მსხვილ კომპანიას. ამ ხრივ თვლით რომ ვართ გამორჩეულები არა მხოლოდ საქართველოდან, არამედ თვითონ ევროპის ბაზარზეც, რადგან ამ ჩვენი მუშაობის განმავლობაში ჰქონდა შეხება ევროპაში მოღვაწე სხვა კომპანიებთანაც და აღმოაჩინეთ, რომ ჩვენი ხარისხი ხშირ შემთხვევაში საკმაოდ მაღლა დგა ჩვენს უცხოელ კონკურენტებთან. მოდი რომ ავხსნათ. ანუ საუბარია, რომ იქნება ეს ფარმაცია, იქნება ეს საქველმოქმედო ორგანიზაცია თუ სხვადასხვა პროფილები თქვენი კლიენტურისა, რაზეც იყო საუბარი ნინი ლონგურაშვილის რეპორტაჟში, გიკავშირდებიან თქვენ აპლიკაციის დასამზადებლად, ამაზეა საუბარი და შემდგომ მის მომსახურებაზე მოდი ჩავშალოთ კონკრეტულად რომ იცოდეს მაყურებელმა. მაშინ ცოტა შორიდან დავიწყოთ. უნდა დავიწყოთ შორიდან. ერთი წლის წინ დაარსდა აპოლო 11, როგორც აღნიშნეთ, ჩემი და ჩემი პარტნიორის მიერ, რომელიც ჩემი მეგობარიც არის ასევე, ჩვენ თვითონ ამ სფეროში მოღვაწეობის მრავალწლიანი გამოცდილება გვაქვს, ერთად მუშაობის გამოცდილებაც გვაქვს.
ერთად მუშაობის პერიოდში ჩვენ მუშაობდით ასე ვთქვათ ფრილანსინგ პროექტებზე, რომელმაც მოგცა საშუალება საზღვარგარეთ გაგვეჩინა კლიენტები, ხალხი, რომელთაც მანამდე სანამ აპოლო 11 დაარსდებოდა, უწევდით მომსახურებას. ყველა მიმართულებით. ინფორმაციული ტექნოლოგიების. კი. შემდეგ გადავწყვიტეთ, რომ ამ ყველაფერთვის მიგვეცა იურიდიული სახე, შეგვიქმნა კომპანია, თან ამ მხრივ საქართველოში სახელმწიფო შეღავათსაც უწევს კომპანიებს, რომლებიც მუშაობენ ძირითადად უცხოურ ბაზარზე, გვაქვს ვირტუალური ზონის სტატუსი, რომელიც შეღავათს გვიწევს გადასახადებისგან გვათავისუფლებს. და ამ ყველაფერმა მიგვაღებინა გადაწყვეტილება, რომ დაგვიარსებინა კომპანია, რომელიც იმუშავებდა მთლიანად უცხოურ ბაზარზე. ჩვენი პირველი კლიენტები, როგორც უკვე კომპანიაში, იყვნენ ის კლიენტები, რომელიც მანამდე იყვნენ ჩვენი პერსონალური კლიენტები, როგორც ფიზიკურ პირებზე, ფრილანსინგ პროექტების დროს. შემდეგ ხელი შეგვიწყო ასევე ვიზა ლიბერალიზაციამ, ჩავდიოდით networking meeting-ებს ვესწრებოდით, ასე ვცდილობდით კლიენტების მოძიებას. თავიდან ცოტა რთულია, როდესაც საქართველოსდან ჩადიხარ, არავინ არ გიცნობს, არავინ არ გენდობა, თუმცა პირველი პროექტი ხშირ შემთხვევაში იყო ხოლმე საცდელი პროექტი, შეღავათი ემფასებშიც ვაკეთებდით, რომ დაგვენახებინა ჩვენი შესაძლებლობები. ამის შემდეგ ხო, კონკურენტული უპირატესობაც მაქედან წარმოიშვა, ანუ ცოდნა, სისწრაფე, ხარისხი, რა შესთავაზეთ თქვენ და თქვენო პარტნიორმა და გუნდმა? დიახ. პირველ რიგში ხარისხი. ანუ ხარისხი არის ჩვენი უმთავრესი, ასე ვთქვათ, ყველაზე მაღალი კრიტერიუმი, რასაც ყურადღებას ვაქცევთ. თუმცა ამასთან ერთად თავის დროზე ჩავარება ძალიან მნიშვნელოვანია კლიენტისთვის და შემდეგ ვადებს, დიახ. და შემდეგ ამ ყველაფრის საპორტი. ადგილზე ჩასვლა დღეს კიდე გჭირდებათ ხოლმე იმისათვის, რომ კლიენტურა, ვთქვათ, მოიზიდოთ? მოზიდოს რაც შეეხება უკვე, ანუ ხშირ შემთხვევაში ჩვენ კმაყოფილი კლიენტები გვიწევენ უკვე რეკომენდაციებს. შემდეგ ხდება ონლაინ კოლის გაკეთება პოტენციურ კლიენტთან, ვეცნობით მის პროექტს, ვეცნობით იმას თუ რა ჭირდება კლიენტს გაუკეთოთ კონკრეტულ სფეროში, იმ სფეროს ვეცნობით, რაშიც კლიენტი მუშაობს და იქიდან გამომდინარე ხშირად კლიენტმა არ იცის ტექნოლოგიას რამხელა რამის გაკეთება შეუძლია, ჩვენ უკვე ვურჩევთ, რომ როგორ შეგვიძლია ტექნოლოგია მოუვარგოთ იმ კონკრეტულ სფეროს, რაშიც კლიენტი მოღვაწეობს. ნული ინვესტიცია, თქვენ შესახებ როდესაც ინფორმაციას ვკითხულობდი, იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა, რამაც ძალიან ჩამრჩა. როგორ შეიძლება მათ შორის ტექნიკური მხარდაჭერა აკეთო, როცა ნულია ინვესტიცია? კომპიუტერები მაინც არ გჭირდებოდათ? მოგახსენებთ. როგორც ანუ აღნიშნა ზემოთ ფრილანსინგ საქმიანობას ვეწეოდით და ერთ-ერთი ასეთი ფრილანსინგ საქმიანობის დროს, როდესაც უნდა როგორც ფიზიკურ პირებს ისე გაგვეკეთებინა რაღაც საქმე, გადავწყვიტეთ, რომ იმ მომენტშივე დაგვიარსებინა კომპანია და ის წინასწარი თანხის წინასწარი ჩარიცხვა ხდება ნაწილობრივი და ნაწილობრივი დასრულების შემდეგ. გაგვეკეთებინა როგორც კომპანია, მიგვიღო ის წინასწარი კაპიტალი და უკვე როგორც კომპანიას ისე დაგვეწყო ამ პროექტის გაგრძელება და კეთება. ანუ ეს რეალურად რომელი იყო კომპანია, რომელსაც ფაქტობრივად დაგაფუძნათ? ან სახელის თქმა სამწუხაროდ არ შემიძლია კონტრაქტთან გამომდინარე, თუმცა არ იყო ეს მხოლოდ ერთი კომპანია, ანუ რამოდენიმე უცხოური. რატომ გააწყოთ, რომ მაინც და მაინც მარტო უცხოური ბაზრისთვის ყოფილიყავით, თქვენ ამ შემთხვევაში მომსახურება გაგეწიათ მარტო უცხოური ბაზრისათვის და საქართველოში არც გეცადათ თუ ინტერესი არის? რა თქმა უნდა, ცადეთ, მაგრამ ანუ პირველ რიგში რაც უნდა აღინიშნოს, ის არის, რომ დასავლური და ევროპული მარკეტი ბევრად უფრო ფართო არის. სტანდარტებიც ბევრად უფრო მაღალია და პირადად ჩვენთვის ბევრად უფრო საინტერესო პროექტებს შეიცავს. საქართველოში პატარა მარკეტი არის და ამასთან ერთად სამწუხაროდ უნდა აღინიშნოს, რომ ჩვენ სფეროში მოღვაწე პიროვნებისთვის პირობები ალბათ ჯერ კიდევ არ არის ისეთი, როგორცაც ვისურვებთ და როგორიც ხდება ზღუდული. მაგალითად, არ არის ჯერ კიდევ დაფასებული თვითონ ეს ინფორმაციული ტექნოლოგიების სექტორი. ზოგადად ბიზნესების მხრიდანაც, კომპანიების მხრიდანაც პროექტები არის შეიძლება თქვა ცოტა მონოტონური, ბიუჯეტიც ხშირ შემთხვევაში დაბალი არის ხოლმე და ნუ რა თქმა უნდა არიან ძალიან კარგი ქართული კომპანიები, რომლებიც მოღვაწეობენ ქართულ მარკეტზე, მაგრამ შედარებით პატარა არის. ჩვენ გვირჩევნია, ანუ უფრო დიდი მიზნები გვაქვს, უფრო რაღაც იდეალისტური მიდგომა გვაქვს და ამისთვის ევროპული ბაზარი ბევრად უფრო მეტ შესაძლებლობას გვაქვს. ამასთანავე გვინდა რომ საქართველოს როგორც ამ სფეროში მოღვაწე ქვეყანა გაიცნოს მთელმა მსოფლიომ, რადგან მაქვს მე ახალგაზრდობასთან შეხება, ვიცი ამ სფეროში როგორი განათლება არის და ვთვლით რომ საკმაოდ შეგვიძლია მსოფლიოში ჩვენი სიტყვის თქმა როგორც ქართველებს და გვინდა რომ ჩვენ ვიყოთ სხვებისთვის ასევე მისაბაძი რომ ეს ყველაფერი საქართველოსთან შეგვიძლია გავაკეთოთ. სურა, რახან ახსენეთ, მხოლოდ ამის გამო ჩაგეკითხებით ერთადერთი კითხვა, რაც აპოლო 11-ს არ ეხება. რა პოტენციალია ახალგაზრდობაში დღეს
მთლიანად IT მიმართულებით, კოდინგით, ინფორმაციული ტექნოლოგიების კუთხით. არის თუ არა ეს მართლა ის პოტენციალი, რომელიც ჯერ ბოლომდე არ არის ათვისებული და აქვს თუ არა ამას ძალიან რეალური შორსმიმავალი საფუძველი სამომავლოდ, რომ ჩვენ შევძლოთ ჩვენი ადგილი ვიპოვოთ ძალიან ამბიციურ მსოფლიო ბაზარზე. კი, ნამდვილად, მე ხმამაღლა შემიძლია ვთქვა, რომ საქართველოს ამის პოტენციალი ნამდვილად აქვს. წელს ქართველი სტუდენტები მოსწავლეების ოლიმპიადაში 2 ოქროს მედალი აიღეს იაპონიაში. ანუ ამ ეს არის ის მიმართულება, რაც ჩემი აზრით საქართველოს უნდა მაქსიმალურად აითვისოს და გამოიყენოს, რადგან რეალურად ვახდენთ ჩვენ ცოდნის ექსპორტს. არანაირი მატერიალური რესურსი ამისთვის არ გვჭირდება, მხოლოდ ინტელექტუალური რესურსის ექსპორტია. თქვენ კიდევ ერთი რამ ახსენეთ, ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ამ შემთხვევაში გარდა იმისა, რომ ამას ყველაფერს იურიდიული სახე მიეცით, თქვენ და თქვენმა პარტნიორმა, თქვენ ასევე სარგებლობთ ვირტუალური ზონის სტატუსით და რეალურად ექსპორტს ეწევით იმ საქმიანობისა საქართველოსთან. რა არის ეს სტატუსი, რისი მატარებელია და რა შესაძლებლობას აძლევს საქართველოში ოპერირებად ნებისმიერ კომპანიას და იურიდიულ პირს? ვირტუალური ზონის სტატუსი გადასახადებთან დაკავშირებით აძლევს შეღავას კომპანიას. DGG-სგან არის გათავისუფლებული მოგების გადასახადისგან. ვირტუალური ზონა არის ჩემი აზრით ძალიან ხელშემწყობი ფაქტორი ასეთი კომპანიებისთვის, რომელთა ძირითადი შემოსავალიც არის უცხოეთიდან. ხელს უწყობს ამ მხრივ ქვეყანა ასეთ კომპანიებს და მოუწოდებ ყველას, ვისაც ამის პოტენციალი აქვს, მსგავს რამეზე იფიქრონ, რომ გააკეთონ ცოდნის ექსპორტი. სულ როგორც აპოლო 11-ის ერთ-ერთი მმართველი პარტნიორი, ისურვებდით თუ არა, რომ სახელმწიფოს მხრიდან კიდევ დამატებითი ხელშემწყობი ღონისძიებები გატარდეს და რა შეიძლება კიდევ რო იყოს მსგავსად თუნდაც აი ესეთი სტატუსის შემოღების, ანუ შესაძლებელია თუ არა შეიცვალოს კიდევ საკანონმდებლო ბაზა საიმისოთ, რომ მეტი წახალისება მოხდეს იმ პოტენციალის პრაქტიკულად გასავითარებლად, რომელზეც წეღან საუბრობდით ახალგაზრდებზე და მიღწევებზე. ალბათ ვისურვებდი ინფორმაციული ტექნოლოგიების განათლებაში უფრო მეტი რესურსის ჩადებას. თქვენ წეგან მსოფლიო ახსენეთ, მაგრამ ამავე დროს ბევრი იყო ნახსენები ევროპული ბაზარი. ძირითად ევროპული ბაზრის თქვათ კლიენტურა ყავთ, ასე რომ თქვათ. აზიაში მაინტერესებს რამდენად მაღალი არის კონკურენცია და რამდენად აქვს ქართულ თქვათ კომპანიებს შანსი და მეორე მხრივ ამერიკის მიმართულებითაც რამდენად შეიძლება რომ ქართველი IT ტექნოლოგიები იყვნენ ორიენტირებულები. ეს ნაწილი მოსინჯული გაქვთ თუ ჯერ გაფართოების ეტაპი? რას ხომ გამომდინარე იქნება თითქმის ერთი წელია ჯერჯერობით რაც ვარსებობთ, სამომავლო გეგმებში უფრო გვაქვს ეს, უახლოესი უფრო მაინც ამერიკა ითვლება, რადგანაც აი როგორც ზურამ ახსენა, ჩვენთვის ძირითადი წყარო კლიენტების არიან ისევ ჩვენი კმაყოფილი კლიენტები. ისინი ისევ რეკომენდაციას უწევენ ჩვენ კომპანიას მათ პარტნიორებთან და ასე ვთქვათ, ახალ პროექტებს ასე ვიწყებთ. შესაბამისად, დასავლური მარკეტი მაინც მჭიდრო კავშირში არის ერთმანეთთან და ამერიკაში უფრო მეტი, ასე ვთქვათ, შანსები გვაქვს, რომ გავფართოვდეთ, თუმცა კი როგორც ვახსენეთ, საბოლოოდ გრძელვადიანი მიზანი ჩვენი არის შეიქმნას ისეთი სადეველოპერო ცენტრი საქართველოში, რომელსაც მთელი მსოფლიო გაიცნობს და ექნება ისეთივე სტანდარტები, როგორც ნებისმიერ სხვა ქვეყანაში. და ეს ცენტრი სადეველოპერო ესე? სადეველოპერო ცენტრი, ანუ გულისხმობთ მთლიანად ტექნიკური სამუშაო, მთლიანად დეველოპერები, პროგრამისტები იქნებიან გამოყენებული საქართველოში და ძალიან ისეთი ამბიციური ნათქვამი იქნება, როგორც სილიკონველი არის თუნდაც ამერიკაში, რატომ შეიძლება რომ იყოს საქართველოს ამ კუთხით პოტენციალი ნამდვილად არის. წეგან აი ზურა რაზეც საუბრობდა, საჭიროებს ეგეთი ცენტრების შექმნა, ალექსანდრე, თქვენი აზრით, რაიმე კონკრეტულ დამატებით ხარ დაჭირეს მიღმა განათლებაში ინვესტირებისა, რაც ძალიან მნიშვნელოვანი თემა იყო. ნამდვილად უნდა აღინიშნოს, რომ ჩვენი წარმატება დიდად დამოკიდებული იყო თუნდაც ინიციატივებზე, რაც სახელმწიფოს მხრიდან იყო და რა თქმა უნდა, ყოველთვის დასაფასებელი იქნება სახელმწიფოს მხრიდან კიდევ დამატებითი წახალისება და შეღავათები და თვითონ მოდელი ამ ბიზნესის საკმაოდ კარგი არის ქვეყნის ეკონომიკისთვისაც, რადგანაც მთლიანად 100%-ით ექსპორტზე ვართ და მთლიანად ჩვენი კომპანია უცხოურ კაპიტალს აბანდებს საქართველოში. და ეს ყველაფერი ხდება მხოლოდ ინტელექტუალური რესურსის გადინებაზე ქვეყნიდან. და მომსახურებაზე ერთადერთი. საერთაშორისო ბაზარზე ორიენტირებულები საბაზი ამ შემთხვევაში შეჩერდი TPC-ის ბიზნეს დაჯილდოებაზე. რა გინდა დაჯილდოებისგან და რითი ხარ წარმოდგენილები? შარშან ბიზნეს დაჯილდოებაზე TPC-ის კონდა ესეთი სულგანი გააზიარა წარმატება.
ჩვენ თვლით, რომ ამ 1 წლის განმავლობაში მივაღწიეთ იმ ხელა წარმატებას, რომ ეს სხვებს გაუზიაროთ და გავხდეთ სხვებისთვის მაგალითი, თუ როგორ შეიძლება იმუშაო ევროპაში, კონდეს ამბიცია იმუშაო ამერიკაში და ეს ყველაფერი გააკეთო საქართველოსთან. და ეხლა ზაზად კი დამცემის ხოლმე ჩვენ კიდევ ერთი თანაწამყვანი ამ კითხვაზე, მაგრამ განსაკუთრებით საინტერესოა ჯილდოებიდან თქვენ როგორ საერთოდ ვებმომსახურებას ხომ არა შეთხოვით? ორ ჯილდო ჩვენ თვითონ როგორც სერვის და პროდუქციის თავაზობთ კლიენტებს. ამიტომ მესამე თუ არ ცდები რა იყო ზურა, ანუ იმიჯი, ბრენდ სტრატეგია, იმიჯი. მეც ასევე მეტნაკლებად შემუშავებული გვაქვს, თუმცა ალბათ მოგები შეთხოვაში. მარკეტინგული მიმართულება, ხო? მაგრამ ესეც საინტერესო იქნება გამარჯვების შემთხვევაში ბიზნეს დაჯილდოების ორგანიზატორებისათვის საერთაშორისო ბაზრებისთვის როგორ გააკეთებენ ამ ბრენდ სტრატეგიას. შეგვატყობინეთ თქვენი წარმატებები, თქვენი მიმდინარე ამბები, ყოველთვის მოხარული ვიქნებით ბინემჯის ფარგლებში საქმიანად გავაცნოთ ჩვენს მაყურებელს აპოლო 11-ის ორიგი წარმატებები. მინდა წარმატებები უსურვო აპოლო 11-ის დამფუძნებელს და ტექნიკურ დირექტორს ურაბ სეხნიაშვილს. იგი ჩვენი სტუმარი იყო და ჩვენთან ერთად ასევე იყო ალექსანდრე ყამარაული, რომელიც აპოლო 11-ის კლიენტებთან ურთიერთობის დეპარტამენტის ხელმძღვანელი გახლავთ ორთავენი TBC-ის ბიზნეს დაჯილდოებაზე იღებენ მონაწილეობას წარმატებები და ფინალისტები. ახლა წარმატებებს გისურვებთ.